ეკლესიარი და ბუნებრივია თუ ადრექრისტიანული ხანის ნაეკლესიარი იყო აქვე ეზოში ბუნებრივია ხომ დავიფიქროთ რომ შემდგომშიც იქნებოდა ეკლესიები ვიდრე თავშოთ ეს ეკლესია აშენდებოდა ეს აკლდამა არის იმ პერიოდის ის კი არა უფრო ადრინდელი კიდეც ვიდრე ეს ტაძარი აშენდა და ამ საძვალეში ამ ძველდადიანთა ეს ნამდვილად ძველდადიანთა საძვალე და ამ ძველდადიანთა საძვალეში რაც ჩვენ შემოგვინახა ისტორიამ იმ ძველდადიანებს სახელები ბედანია ეს რა ქვიან შერგილია გიორგია თუ ვიღაცა იმათი წინა თაობების კი შესაძლოა ჩვენ აქ მაგათანაც ჰქონდეს საქმე და შეიძლება კიდე უფრო ადრინდელ ამებთან ჰქონდეს საქმე და ყურადღება მივაქცეთ ჩვენ ერთ რაღაცას კიდე თან რო გვიან შუა საუკუნეებში გვიანდელი მთავრები ახალი დადიანები ჩიქოვანები აქ არ იმარხებოდნენ რატომ ჩიქოვანები ის ჩიქოვანები რომლებმაც დადიანობა შეითავსეს ხო გვიანდელმა დადიანებმა აი ხო და ისინი ბუნებრივია იმ სხვა დადიანების საზვალეში თავიანთი თავის მოთავსების უფლებას ხალხს ვერ მისცემენ ბუნებრივია და ისინი იმარხებოდნენ მარტულში ძირითადად თომასია ფაქტურად ლევან დადიანის შემდეგ არც ლევანეთა საფლავებულა და არსებობს ლევან დადიანის სიგელი ცნობილი სიგელი სადაც ის წერს რომ ჩვენო მოიძიეთო და ისეთი შტაბი შეიძლება მრჩება რომ ლევანმა ისიც კი არ იცოდა რომ ეს მისი იყო რომ მან მოიძია გაიგო მოიკითხა საბუთები რომ თორმე ეს ყოფილა მისი წინაპრების საზვალე რომ აი აქ არის დასაფლავებული მისი სახელოვანი წინაპრები წერს მისი სახელოვანი წინაპრები შერგილი გიორგი შამადავლე და ასე შემდეგ და ამდენად აქ საეჭვო მიგონი არაფერი არ არის ოღონდ ამაზე არ შეიძლება კამათი და ამაზე არ შეიძლება სერიოზული მსჯელობა რომელი ძვალი ჩვენ ცოდნესია რომელი შეგილისია რომელი სულაზე გუბაზის არის ამაზე არ შეიძლება სერიოზული საუბარი იმიტომ რომ ამის რადგენა მე მგონი და არც უნდა დასვას კაცმა ასეთი საქმე ამ თემაზე იმიტომ რომ ჩემთვის როგორც ქართველისთვის ხო დადიანების საძვალეა და ჩემთვის ეს თავისთავად მნიშვნელოვანია თავისთავად მე რა უნდა ვიფიქრო სად უნდა იყოს ცოდნე განათავის საძვალეში არ უნდა იყოს ჩვენ ყურადღებას იპყრობს აი ეს ფრესკა რომელსაც ახლა ვიყურებთ ხოსო და ის კომპოზიცია რაც გამოსახულია კედელზე სადაც დედა ღვთისმშობელი და მაცხოვარი თითქოს დაემედრებიან ეროვნებას რომელიც სავარაუდოდ გამოსახული იყო აი ამ ფრესკაზე დაახლოებით ერთი საუკუნის წინანდელ ფოტოზე უკვე მაშინაც კი ჩანს რომ ეს ფრესკა როგორც დღეს არის ჩამოფრიკილი ასეთივე იყო მაშინაც ვინ იყო გამოსახული და რატო იქნა ეს ფრესკა ასე განადგურებული ეს ერთად ჩემთვის და სპეციალისტებისთვისაც უცნობია ვისაც ეკითხები რა შეიძლება მიზეზი ყოფილიყო ამის მიზეზი არის უცნობი როგორც ეს პატარა ეგდერი ცალკე იზოლირებულა თავის დროზე სადაც ახლა დღეს სამარხები არის ესეც იყო ცალკე იზოლირებული და მერე დაუკავშირდა საერთო სივრცეს ეს არის ვამიყრის ეგდერი ანუ მისი საოჯახო საძვალე არის აქ აგანესენს თვითონ მისი მეუღლეს და მათი ფრესკას იქვე არის გამოსახული კედელზე შარავანდეთით არის ალბათ შენიშნავდით ეს არის პატარა ტაძარი ლაპიდარო წარწერაზე არის ისტორია აღწერილი იმისა თუ საიდან აღმოჩნდა ეს ფილების ეს ანტიკური სვეტების და როგორ აიგო როგორ მიშენდა ეს ეგდერი ამ ტაძარს და როგორც მომეყია წერს ორგულობის გამო ილაშქრა ბიზანტიის მხარეს ჩეხეთის ტერიტორიაზე დასაჯა ისინი ორგულობის გამო რა ტიპის ორგულობაზეა საუბარი წერს ამას მაგრამ აღმოჩნდა ეს აი გარეთა ფილები და სვეტების და როცა ბერძენის სტუმრები ყავდნენ სასულები მაგრამ ძალიან გაუკვირდათ იმიტომ რომ აი ეს დეტალები რასაც ჩვენ ხედავთ ჯვრის გამოსახულები და გარეთა ეს თუმცა ბერძნული ეკლესიისთვის დამახასიათებელი დეტალებია და ეს ი გამოიყენება იმ ტაძრებში და დღეს უკვე ამ ტაძრის ამ პატარა ტაძრის მშენებას წარმოადგენს უფრო მოგვიანებით მიშენდა როგორც ამბობენ ეს ფოიეც რომელიც ძალიან ლამაზად არის მიშენებული
Maram savaudo dros shes qolaperi xteboda srafat. Ano rogorc daiqo am tazis ageba, maleve moxta es mishinebebi da sabolo saxe, rasas dres chven khedavt, sro dimar periodchi moxta, rotsa daiqo. Abatek gasakhtebuli midgoba kunad ratom gas stadionebs. Da eset qoba titkos da rod mishinobas ta akudebit azers. Titkos da ertmenis ejibreboda da vin ras gauketebda am tazers. Da imitobas gamoida eseti usnauris da amadrot mravaferovanis. Ai bolosi, prescas, omșe, hedot. Ești adres, machete, hedot, gama sa hulia, Georgi Dadiani. Rubis, mi e ce rebaru, man sa bolod, da, sula, se tot, ta, ta, ora, este azare, da, mi tovas, ajun, mi s-ar mi hatoli. Rugos, da, mam tarabe, da, rugos, am gebi, am adresa. Mi s-a gurdi tare, sa se ve, presca, leva mi ori Dadiani, da, mi se, mi ori da, șuri, sa hlam, și mi ori da, șuri, presca. Am zis că sudat gama e cureba agarchans, gama sa cureba. Dar le-am numărul dat de anumit iar is, ca să utre bolul piron de bară, mai zalem beuria ca că te bune am adgristis. S-a dus de zalem și mulți roli, ca că se vis cu scarul și ceas. Ora mi se dau sa cureba că de imaș și ulin de bară. Ai zis mi-e virat că mâine este vizros, ce nu-i tazi de nicta, ca să ne bune de adres, am de muzeum și აქვს პინა დადებული. სწორედ მისი დამსახურებით არის, მისი ბრძანებით არის. ეს რომ ბრძანებას ქონდა გამოცემული რომ და განსაკუთრებით ეს ეხებოდა კვარცს და ზოგიერთ სიმინდეს, უნდა ყოფილიყო მონასტერში და ისიც მხოლოდ მხოლოდ ორი დღე გამოცემდებოდა წელიწადში მისი და დასავლეთის კათოლიკოსის ბეჭდდასმული წერილის საფუძველზე. Acum imi se spune rom, e levanul de adianis. Și ce spui, dacă s-a dat recunoaște, da, s-a dat catolicus. Ruța, da, cu puligo. Apoi se dizi same, poda, am o să-i catolic, mă zic, am ișnul ligo. Acum ești da, s-a dat catolicus, am hrivat, s-a urat ribor, are scoagan, are bit mai de mai zac. Adi ne-mi se cută, da, tele same grumă, de mai ne-mi se dat gândi și el, catolicus este spus, da, e tot mai de mai zac, de și aici mi s-a odrat. Deci, avara udot, ramude nimic. Deci, avara udot, deci, avara sacatulosi, acum da, gani se edus. Aris mobilă da. Iată tima adgănis presca, acu iar gama sa culi, catalicul silari unis presca aris gama sa culi. Iată de gama ciolip, iar ne varam eu sac mogați unda, aris a sebe, nicu ziru bakiți. Ciolul cașuli, romis presca, ambionze, marțhena, edel ziaris, gama sa culi. Sau ce aris aris, am sis minde, zofrometat sau urbe nu scoili autorebi. Tu grame vicit, a car se ufiți minde, zirta de sefa aris, scoili autorebi, snatcom. Este o catolică misiune de rebis, asta e rusul ce bis. Am asigurat destul de rebis, Antiochis Patriarhii Macareț, rebis special de tuba, voi de monastir și de tavise, și asta am asigurat snaceri, și am avut da, usul nebia, dacă tu șopis cu alți romire, mizgen și ecara, sa patriarhul și asta am asigurat, eu cred că mi se adresează să spunem muzeul și ea, am încămat de vartar, spune buzul, tu ce-ți ingzați gaucă, uite, asta ce-ți neapărat ca acum în da. Ти схоробен, а се смеја утврдо да го дебе. Но винес, кога тоа дромел ме да минис, врсе би сега мора утврдо маграм. Сега тоа беше рис дате ми ше дека кој сум, ара кој чинка да ме зарем, ја рекле си да, би сега се опирал се смеја би пресагмушна, ама до сагмушна пресад
muzeumში მდებარეობს. გამორჩეული სიწმინდეა კიდევ ჩვენთან ხალხის მუზეუმში. Წმინდა იოანე ნათლისმცემლის ბარძაყი ძვალი.